საღამომშვიდობისა. დღეს 19 საათსა და 30 წუთზე მთავარ საინფორმაციო გამოშვებაში ინახავთ. კახეთში კორონავირუსის 5 ახალი შემთხვევა გამოვლინდა. სიღნაღის მუნიციპალიტეტში სოფელი ერისიმედი შესაძლოა კარანტინის ზონად გამოცხადდეს. რა ხდება ველისციხეში, სადაც 2 ინფიცირებულია და როგორი ეპიდსიტუაცია არის რეგიონში. ქორწილებისა და დაბადების დღეების საბრძოლო გურჯაანში სტილისტების ფინანსურ მდგომარეობაზე უკვე აისახა, მათი შემოსავლების შემცირდა. რაც შეზღუდვები დაწესდა, აიგრძალა წვეულებები, სადღესასწაულო ვარცხნილობებისთვის კლიენტურა არ შემოსულა. შესაბამისად, ჩვენს შემოსავალზეც აისახა. ხალხი თუ არ შემოვა, ჩვენც არაფერი არ გვექნება. საპარლამენტო არჩევნები 31 ოქტომბერს გაიმართება. პოლიტიკური პარტიები მოსახლეობას საარჩევნო პროგრამას აცნობენ. როგორი წინასაარჩევნო გათხოვება გურჯაანში და ხოლო რომ არჩევნები ტარდებოდეს, რომელ პარტიას მისცემდნენ ხმას. პარტია ქართული ფასობიდან გურჯაანის საგარეჯო, სიღნაღისა და დედოფლის წყაროს მაჟორიტარის დეპუტატობის კანდიდატი წარმოშობით სიღნაღელი ია გოდერძიშვილია. იგი პროფესიით მსახიობი, ართ-თერაპევტი და პედაგოგია. რა პრობლემების გადაჭრას პირდება ამომრჩევლებს? ამას თავად მისგან შევიტყობთ. ტელეკომპანია გურჯაანის სტუდიიდან ახალომბებს ნინო სამნიაშვილი გაგაცნობთ. საქართველოში კორონავირუსით ინფიცირების შემთხვევები ყოველდღიურად იზრდება. დღეს დილის მონაცემებით კახეთში COVID-19 5 ადამიანს დაუდასტურდა. ერთ-ერთი ინფიცირებული თელავში სამარშრუტო ტაქსის მძღოლია. მეორე კი სიღნაღის მუნიციპალიტეტის სოფელ ერისიმედში ცხოვრობდა. მას იმდენად ბევრ ადამიანთან ჰქონდა კონტაქტი, რომ შესაძლოა სოფელი კარანტინის ზონად გამოცხადდეს. როგორი ეპიდვითარება არის რეგიონში და რა ხდება ველისციხეში, სადაც ინფიცირებული არის სკოლის სიუჟეტი მერი სამაკაშვილმა მოამზადა. კახეთში კორონავირუსის 5 ახალი შემთხვევა გამოვლინდა. ერთ-ერთი ინფიცირებული თელავში სამარშრუტო ტაქსის მძღოლია. ასევე COVID-19 დაუდგინდა სიღნაღის მუნიციპალიტეტის სოფელ ერისიმედში მამაკაცს, რომელსაც სოფელში ბევრ ადამიანთან ჰქონდა კონტაქტი. სოფლის ყველა მაცხოვრებას ანალიზი აუღეს. ეპიდემიოლოგები ამბობენ, რომ შესაძლოა ერისიმედი კარანტინის ზონად გამოცხადდეს. რაც შეეხება სოფელ ველისციხეს, სადაც კორონავირუსის 2 შემთხვევა გამოვლინდა, ერთი პირი მკურნალობას თბილისის ჰოსპიტალში განაგრძობს. დაინფიცირებული 14 წლის მოსწავლე კი სახლში იმყოფება და მისი ჯანმრთელობის მდგომარეობა სტაბილურია. ოჯახის წევრების, თანაკლასელებისა და მასწავლებლების ნიმუშების პასუხები ჯერ არ მოსულა. მისი კლასტერი ვინ არის, ესეც უცნობია. სკოლაში მოსწავლეების უმეტესობა არ ცხადდება. მშობლები თავს იკავებენ შვილების სკოლაში გაშვებისაგან. სკოლაში ვიცავთ ყველა წესს იმისათვის, რომ მოსწავლემ თავი უსაფრთხოდ იგრძნოს, ჩატარდა სადეზინფექციო სამუშაოები სპეციალური სამსახურის მიერ. მოსულები იყვნენ ეპიდემიოლოგები, რომლებმაც ადგილზეც მოახდინეს დატესტვა ჩვენ თანამშრომლების. ამ ეტაპისთვის სრული პასუხისმგებლობით ვაცხადებ, რომ არანაირი საფრთხე სკოლაში მოსული მოსწავლისთვის არ არსებობს. შეუძლიათ მშობლებს მოსწავლეები გამოუშვა სკოლაში, იყვნენ ისინი უსაფრთხოდ, თუმცა მინდა გითხრათ, რომ ამ ეტაპისთვის ნაკადი მცირეა, უფრო დაწყებითი საფეხურის და საბაზო საფეხურის მოსწავლეები მოდიან ჩვენთან სკოლაში. სოფელ ველისციხეში კორონავირუსის ფაქტების დაფიქსირების შემდეგ მოსახლეობა რეგულაციებს იცავს. პირბადი დავდივარ სახლში, ისინი მაგრამ შესაძლებელი. ხოდა ვიცავთ, ყველანაირად უძღილებით თავს. პირბადებს ხმარობთ, ხელებს ვიმუშავებ, ვიბანთ, მალმალე ვიბანთ. ხან არას ვივლებ, ხან ძმას ვივლებ. პირბადით დავდივარ, ვიცავ დისტანციას. ეშინიან, რო არ გადამედოს უედო ველისციხეს. ამიტომ შეშინებული ვარ. კორონისაგან თავის დაცვის ერთადერთი საშუალება სოფელშია ცოტა დისტანცია ჩემოგარგებო და ყველაზე მთავარი რაც არის ურთიერთობაში ნიღბის ტარება. ბოლო მონაცემებით კახეთის რეგიონში კორონავირუსის 63 შემთხვევა დაფიქსირებული. ახმეტაში 19, გურჯაანში 9, დედოფლის წყაროში 2, ყვარელში 12, სიღნაღში 6, ლაგოდეხში 20, თელავში კი 5. გურჯაანში სილამაზის სალონებში დასაქმებული სტილისტების, კოსმეტოლოგების, ვიზაჟისტების და მანიკურ-პედიკურის სპეციალისტების ინფორმაციით 10 სექტემბრის შემდეგ, რაც ქორწილები და იუბილეები აიგრძელა, მომხმარებელთა რაოდენობა შემცირდა. ისინი სილამაზის სალონებს სულ უფრო იშვიათად აკითხავენ, აღარ იკეთებენ სადღესასწაულო ვარცხნილობას და მაკიაჟს. სტილისტების ინფორმაციით COVID-19 პანდემია მათ შემოსავალზე უარყოფითად აისახა. რაც შეზღუდვები დაწესდა, აიგრძალა წვეულებები, სადღესასწაულო ვარცხნილობებისთვის კლიენტურა არ შემოსულა. შესაბამისად, ჩვენს შემოსავალზეც აისახა.
მთელი დღის მანძილზე თუ შემოდიოდა სიტყვაზე დაახლოებით 15 საშუალოდ რომ ავიღოთ 15 ადამიანი, შეიძლება შემოვიდეს 6-7. ადრე უფრო შემოდიოდა ხალხი, ეხლა ძალიან ნაკლებად და იშვიათად, რომ სადღესასწაულო ვარცხნილობა გაკეთდეს. რა თქმა უნდა, აისახება ფინანსურ შემოსავალზე, ჩვენ ამას ესა გვაქვს შემოსავალი. ხალხი თუ არ შემოვა, ჩვენც არაფერი არ გვექნება. საგარეჯოში, სოფელ უდაბნოში და ყვარლის სოფელ სანავარდოში უპილოტო საფრენი აპარატები ჩამოვარდა, ჭურვები დასახლებულ პუნქტებთან ახლოს იპოვეს. მომხდარის შესახებ შეტყობინება 112-ში შევიდა. შემთხვევის შედეგად არავინ დაშავებულა. ადგილზე სამართალდამცავები გუშინ გვიან ღამემდე მუშაობდნენ და საგამოძიებო მოქმედებებს ატარებდნენ. ჯერჯერობით უცნობია, რომელ ქვეყანას ეკუთვნის ჭურვები და რა გახდა საფრენი აპარატების ჩამოვარდნის მიზეზი. სოფელი უდაბნო, სადაც საფრენი აპარატი ჩამოვარდა, აზერბაიჯანის საზღვართან და დავით გარეჯთან ახლოს მდებარეობს. შინაგან საქმეთა სამინისტროში საქმეს იკვლევენ, თუმცა დეტალებს არ ახმაურებენ. სოფელში იყო აფეთქების ხმა, ესე იგი სოფელში ტალღა რო წამოვიდა, მაგის ხმა იყო და დანარჩენი უკვე პირველი მე გამოვიქეცე აქედან წყემსმა დარეკა. მოვედი ბიჭებს ვეუბნები გამოვით არ შეიძლება მაგის. როგორც იყო გამოვიყვანე ხალხი მე პოლიციაში დავრეკე 112-ზე. პატრული და ისინი მოვიდნენ. დავით დაიწყეს მე მუშაობა კრიმინალურ პოლიციას მოვიდა. სავარაუდოდ საფრენი აპარატია და რა სისტემისა და რა არის ვერ გეტყვი. თითქოს ზედგადა მიფრინა. დაახლოებით 5-დან 10 წუთამდე ნარჩკი იყო რაღაც საშინელი ხმა. აფეთქები. მაშინ მე მივხვდი რომ უკვე ჩამოვარდა. ადგილზე მე რომ მოდმე აფხაზეთს ვეძერანი ვარ და მაშინ როგორც შევხვდი მივხვდი რომ ეს იყო უპილოტო თვითმფრინავი არავითარი რაკეტა. საგარეჯოში 38 წლის ქალმა ერთ-ერთ ფერმაში თანასოფლელი სანადირო თოფით მოკლა. შინაგან საქმეთა სამინისტროს კახეთის დეპარტამენტის თანამშრომლებმა ბრალდებული ცხელკვალზე დააკავეს. იგი ჩადენილ დანაშაულს აღიარებს. გავრცელებული ინფორმაციით მამაკაცი იმაზე სავარაუდოდ ძალადობდა და სწორედ ეს გახდა მკვლელობის მიზეზი. ადამიანის უფლებათა ცენტრის წარმომადგენლის ინფორმაციით საქართველოში ოჯახში ძალადობის ფაქტები გახშირდა. 2020 წელს მხოლოდ კახეთში იანვრიდან ივნისის ჩათვლით 500-ზე მეტი შემაკავებელი ორდერი გაიცა. ძირითადად ქალები არიან. ოჯახში ძალადობის ფაქტები გახშირებულია საკმაოდ. ამას ურჩევნებს მზარდი სტატისტიკა, რომელიც ხელმისაწვდომია ყველასთვის და საჯარო არის ეს ინფორმაცია. თვითონ უშუალოდ კახეთის რეგიონს რაც შეეხება, მაგალითად ჩვენს რეგიონში იანვრიდან ივნისის ჩათვლით სტატისტიკურად 530 ჯერ მარტო შემაკავებელი ორდერია გამოწერილი. რაც შეეხება პროცენტულად ვინ არიან მსხვერპლები და ვინ მოძალადეები, უფრო მეტად რა თქმა უნდა მსხვერპლები არიან ქალბატონები ძირითადად, რომელთა რაოდენობა სტატისტიკურად სამჯერ აჭარბებს მსხვერპლი მამაკაცების რაოდენობას. ანუ ფაქტობრივად ისევ წინა პლანზე არის რა თქმა უნდა ეს ოჯახური ძალადობები, სადაც ძალადობის მსხვერპლი ყოველთვის არა, მაგრამ უმეტეს შემთხვევაში 3-დან 1-ში მაინც არის ქალბატონი. საპარლამენტო არჩევნები 31 ოქტომბერს გაიმართება. პოლიტიკური პარტიები მოსახლეობას საარჩევნო პროგრამას აცნობენ. როგორი წინასაარჩევნო განწყობა გურჯაანში და ხვალ რომ არჩევნები ტარდებოდეს, რომელ პარტიას მისცემდნენ, ხმას ვნახოთ მაკრინე გოგებაშვილის სიუჟეტი. საპარლამენტო არჩევნებამდე 3 კვირა რჩება. არჩევნები სულ უფრო ცხელ ფაზაში შედის. ქართული ოცნების, ლეიბორისტული პარტიის, პატრიოტთა ალიანსისა და ერთიანი ნაციონალური მოძრაობის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატები სულ უფრო აქტიურად ეწევიან წინასაარჩევნო კამპანიას. ჩვენ დავინტერესდით, რას ფიქრობს ხალხი. აპირებენ თუ არა ისინი არჩევნებზე წასვლას და ვის უჭერენ მხარს. შეგახსენებთ, რომ გამოკითხული რესპონდენტების სიმცირიდან გამომდინარე ეს გამოკითხვა არ ასახავს მთლიანი საზოგადოების ზოგად განწყობას. გახსარია ძალიან მოგწონს. ძალიან დიდი იმედებს იძლევა და ამისათვის ოცნებას ვაძლევ მას და შემოვხაზა 41-ს. თუ მე ნივალკიდე არ მივცემ მთავრობა იხმ. ოცნებას. საზღვრები გადმოდის ჩვენსკენ, ყურადღებას არ აქცევენ. არავის არ ვადეობ მაგრამ. ქართულ ოცნებას. იმიტომ რომ საერთოდ ეს პარტია ხალხისთვის უფრო მეტად არის ვიდრე სხვა პარტიები. ოცნებას მე პირადად მე ვერ მივჭივარი ოცნებას. რა ვიცი, ყველაფრის გამო ძალიან გამოსტორდნენ ამ ბოლო დროს. რა ვიცი, ჯერ გადაწყვეტილი არა მაქვს, ისი არეულდარეული ოპოზიცია ისა რომ ვაპირებ, მაგრამ ბიულეტინი არ მომივიდა და უნდა გავარკვიო. 2016 წლიდან შეპირებული დღესაც არ გავუკეთებია დასვალდი. ბავშვი, ქალი, დიდი პატარა სულტონპეში იხთობა. ვაშადეს მივცემ მე ხმას. და იმიტომ რომ თუ ემპათი მცადე მოხმარა მაგ საქმეში. ჩაყვავს ახლა და ვიც გვეხმარება.
ბატონო. იგივე. არ ვაპირებ გენაცვალე, მე ძალიან გაბრაზებული ვარ, იმიტომ რომ 1 კილო ყურძნით 1 პური არ მომდის. ევროპულ საქართველოს. რატომ? თავი ამათი მჯერა მაინც ყველაფრის ვიდრე ამ არაფერია გააკეთეს. გამოკითხული რესპონდენტების უმრავლესობას არ სურს საკუთარი არჩევანის საჯაროდ დაფიქსირება. აი, ჩარმაქ მოფიქრებული შევ. ხალხის ვინც კარგი იქნება. აი იმას დაუჯერ მხარს. ჩემთვის ვერც არ მომეძგება. რომელ პარტიას და კეთილდღეობას, კარგ მომავალს. ეგ სახელმწიფო საიდუმლოება გენაცვალე. მაგის თქმა შეიძლება. რა ვიცი, ჯერ მოვიფიქრებ. არ ვიცი არა. არ ამგონია დავიდე. რატომ? ეგ ჩემი გადასაწყვეტია. ჯერ გადასაწყვეტე, ჯერ იმდენი რამ. შეგახსენებთ, რომ მოსახლეობას 31 ოქტომბერს მთელი დღის განმავლობაში დილის 8 საათიდან საღამოს 8 საათამდე უწყვეტ რეჟიმში შეეძლება ხმის მიცემა. პარტია ქართული ფესვებიდან გურჯაანი საგარეჯო სიღნაღისა და დედოფლის წყაროს მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი წარმოშობით სიღნაღელი ია გოდერძიშვილია. იგი პროფესიით მსახიობი, არტ-თერაპევტი და პედაგოგია. რა პრობლემების გადაჭრას პირდება ამ მომრჩეველს, ამას თავად მისგან შევიტყობთ. ქაბოტონია, გამარჯობა, დიდი მადლობა, რომ მონაწილეობთ ჩვენს გადაცემაში. პირველ რიგში, რატომ გადაწყვეტეთ პოლიტიკაში წასვლა და რატომ ფიქრობთ, რომ უფრო კარგ საქმეს გააკეთებთ, ვიდრე პედაგოგობა ან არტ-თერაპევტობა? მოგესალმებით, ჩემო ძვირფასებო, პირველ რიგში მადლობა, რომ მომიწვიეთ, რათა ხალხმა უფრო ახლოდან გამიცნოს და გაიგოს ჩემი მიზნები. მე არავითარ შემთხვევაში არ ვაპირებ ჩემი პროფესიების დათმობას, იმიტომ რომ პირველ რიგში მე ვარ არტ-თერაპევტი, მუშაობ აუტისტ ბავშვებთან და მე მათ ვერ მივატოვებ, იმიტომ რომ მათ ძალიან ვუყვარვარ, მაქვს ჩემი არტ-სტუდიო და ძალიან ლამაზი. თუმცა ქაბოტონია, როდესაც მაჟორიტარი დეპუტატი ხარ, საკმაოდ რთული არის, რომ რამდენიმე საქმე ერთად გააკეთო. თქვენ ეს გათავისებული გაქვთ? მე ეს გათავისებული მაქვს, იმიტომ რომ მთელი ცხოვრება რამოდენიმე საქმეს ერთად ვემსახურები, ვარ მსახიობი, ვარ პედაგოგი, ვარ არტ-თერაპევტი. ისე რომ ისე მაქვს ყოველთვის დრო განსაზღვრული, რომ ჩემ რეჟიმში ჯდება ყველაფერი. ვეცდები, რომ ახლაც იგივე გავაკეთო და არ შევირწვინო თავი. არასდროს არ შემირცხვენია თავი. თუმცა რასაც ხელს მოვკიდებ, მე ვარ მაქსიმალისტი და ყველაფერს ვაკეთებ საუკეთესოდ. მე არ ვიცი შუალედური, არ ვიცი ნაკლებად საქმის გაკეთება. ბოლომდე ვიხარჯები ყველა საქმეში. დიახ, მაინც რატომ გადაწყვეტეთ, რომ პოლიტიკაში წასულიყავით? საინტერესო არის. იცით რა, ყოველთვის ვამბობდი, არასოდეს პოლიტიკაში მე არ შევარ, იმიტომ რომ მე და პოლიტიკა ძალიან შორს ვიდექით. იმიტომ რომ საქართველოში პოლიტიკა უკვე ძალიან ცუდ სიტყვებთან ასოცირდება ხშირ შემთხვევაში. პოლიტიკოსობა არ არის ცუდი საქმე, ეს არის სამშობლოს სიყვარული, ეს არის სამშობლოს დაცვა, მაგრამ ჩვენთან საქართველოში ცოტა შეტრიალდა მდგომარეობა. ამიტომ ბევრმა მომწერა, ია, ასეთ კარგ ხელოვანს რა გინდოდა პოლიტიკაში? ია, რატომ გადადგი ეს ნაბიჯი? მე ეს ნაბიჯი უცებ არ გადამიდგავს, რა თქმა უნდა. ძალიან ბევრი ვიფიქრე, როდესაც შემოთავაზება მივიღე. ძალიან ღრმად გავერკვიე იმ პიროვნებების ცხოვრებაში. ვინ იყვნენ, საიდან იყვნენ, რატომ თავაზობდნენ, რატომ მაინც და მაინც მე. და მივედი იმ დასკვნამდე, რომ მე მათ გვერდზე უნდა მდგარიყავი აუცილებლად, იმიტომ რომ ესენი არიან ემიგრანტი ადამიანები, რომლებიც რამოდენიმე ათეული წელი ცხოვრობენ ფილადელფიაში. ბიზნესი აქვთ მშვენივრად აწყობილი, ყველაფერი აქვთ ძალიან კარგად აწყობილი, დასაქმებული ყავთ ასეულობით ქართველი ადამიანი, რომლებიც იქიდან ინახავენ თავიანთ ოჯახებს, მაგრამ თქვენ მოგეხსენებათ, რომ საქართველოდან წასული ემიგრანტი ადამიანი ორმაგად, 10 მაგად და 100 მაგად ხედავს ჩვენი ქვეყნის გაჭირვებას, მის ჭირსა და ვარავს. დიახ, გასაგებია, აი პარტიას ქართული ფესვები ვინ აფინანსებს? ესეც საინტერესო არის, ემიგრანტები აფინანსებენ? თუ კონკრეტული პირი არის, დიახ. კონკრეტული პიროვნება არსებობს, ვინც ჩამოაყალიბა ეს ფესვები. ვინ არის ეს? ეს არის ბატონი თენგიზ ოქროპილაშვილი, სხვათა შორის ხშირად მისი გვარი ერევათ, ხან პილაშვილს ამბობენ, ხან ოქროშვილს ამბობენ, მაგრამ ნამდვილად ეს არის ოქროპილაშვილი თენგიზი, წარმოშობით გურული, რომელმაც კიდევ გითხარით, რამოდენიმე ათეული წელი დაყო ფილადელფიაში, საოცრად კარგად ააწყო ბიზნესი
და გადაწყვიტა რომ საქართველოს დაუდგეს მხარში, აქაც იგივე პროცესები ჩაატაროს, განავითაროს ბიზნესი დააბრუნოს. გასაგებია. ქალბატონია, თქვენ როგორც მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი, რას ფიქრობთ, შეძლებთ მოკლე დროში მოსახლეობას გააცნოთ თავი და საარჩევნო პროგრამა? იცით რა, ძნელია, მე ისეთი ძლიერი კონკურენტები მყავს, რომ ძნელია უცებ გავაცნო თავი, თუმცა მე სიღნაღელი ვარ წარმოშობით, მიცნობს თითქმის მთელი სიღნაღე, იმიტომ რომ ჩემი ძმა სამამულო ომის გმირია სამაჩაბლოს და აფხაზეთის და მისი სახელობის ქუჩა არის და აქედანაც იცნობენ ჩემ ოჯახს. დედულეთი მაქვს გურჯაანში და ძალიან ბევრი სანაოსნოა და აი ასე კახეთი ჩემია, ძალიან ჩემია და თუ ვერ მოვახერხეთ ამ რას ფიქრობ დაახლოებით რამდენ პროცენტს მიიღებთ არჩევნებზე თუ გაქვთ ეს წინასწარ განსაზღვრული? არ ვიცი, ასე ვერ განსაზღვრავ მე, მაგრამ თუ ეხლა ვერ მივაღწიეთ, შემდეგში კიდევ ვიბრძოლეთ, იმის შემდეგ და თანდათან ხომ გაგვიცნობს. გასაგებია. აი ეს თქვენი შეფასებით რა პრობლემები არის პირველ რიგში მოსაგვარებელი ამოთხ მუნიციპალიტეტში? პრობლემები რა არ არის მოსაგვარებელი ის მკითხეთ. პრობლემების მეტი რა არის ჩემო ძვირფასო. ყველაფერი პრობლემაა დღეს. მე გული მეტკინა სიღნაღში რომ შევედი, როდესაც ოფისის გახსნა მინდოდა და სიღნაღში ხალხი აღარ დადის. მეგონა რომ დაიკეტა ეს. ეს ხომ COVID-19-ის გამო გამოწვეული პრობლემა არის. მე გულისხმობ ინფრასტრუქტურულ საკითხებს, აი თქვენ თუ გაეცანით რა აწუხებს ხალხს? ხალხს ყველაფერი აწუხებს. არ არის ეკონომიკა, არ არის კულტურა, ყველაფერი დაქცეულია, არ არის სამუშაოები, გაჭირვებულ დედებს, არ აქვთ ფული რომ ავადმყოფ შვილებს მოუარონ. მე აი თქვენ როგორ დაეხმარებით როგორც პარტია მათ, აი რას პირდებით ამ მრჩეველს? ერთ-ერთი პროფესიით მე პედაგოგი ვარ და ძალიან შემტკივა გული იმაზე რომ დღეს რაც მიდის ამ დარგით, იმიტომ რომ ეს დისტანციური სწავლება არაფერს არ მოგცემს, მე ასე მგონია. კი, მესმის რომ კოვიდის ბრალია ყველაფერი, მაგრამ თანდათან უკარო მიდის ამ კოვიდის გამო, თუ რაღაცა უნდა ვიფიქროთ, რომ რაღაცნაირად სახელმწიფო. აი თქვენი პარტია რას პირდებით ამ მრჩეველს საინტერესო არის? პირველ რიგში არ ვისვრით სიტყვებს ხმამაღლა. ჩვენ რასაც ვიტყვით, იმას შევასრულებთ. პირველ რიგში მოვდივართ იმიტომ რომ არ დავემსგავსოთ ჩვენ წინამორბედ პარტიებს ან ჩვენ წინამორბედ მთავრობებს და ჭხუბით და რამე ლანძღვაგინებით არ შევანკოთ ერთად. საარჩევნო პროგრამა თუ გაქვთ ქალბატონია? დიახ, და რას მოიცავს ეს პროგრამა? პროგრამა მოიცავს იმას, პირველ რიგში ეკონომიკის ფეხზე დადგომას. და როგორ უნდა დააყენოთ ეკონომიკა ფეხზე? ვეცდებით ჩვენი დამფუძნებელი გვპირდება რომ ძალიან ბევრ ფაბრიკა ქარხანას ააშენებს საქართველოში, საიდანაც დააბრუნებს იმ ემიგრანტ ადამიანებს, რომლებიც საზღვარგარეთ ძალიან გაუსაძლის პირობებში მუშაობენ. პირველ რიგში მათ დაასახმებს და დააბრუნებს. შემდეგ ჩვენი ქართველი ხალხისთვის შექმნის ისეთ პირობებს, რომ თითქმის რაღაც პატარ-პატარა საწარმოები გახსნას, რომ ყველა რაღაცით დასაქმდეს და ხალხი მაპატიეთ, მაგრამ ნაგვის ურნებში აღარ იქექებოდეს, ხელგაწვდილი აღარ დადიოდეს. გასაგებია, მადლობა ქალბატონია, რომ მიიღეთ ჩვენს გადაცემაში მონაწილეობა. დიდი მადლობა და მე და ბოლოს დავამატებ იმას, რომ ჩვენ პარტიაში თითქმის ყველა ხელოვანი ვართ. მოვდივართ სუფთა ხელებით. ჩვენ არა ვართ პოლიტიკაში გასვლილი ხალხი და ყველა გულანთებულია, ყველა შეყვარებულია ძალიან სამშობლოს სიყვარულით გულანთებულია და პირდებით რომ ჩვენი არჩევის შემთხვევაში ნამდვილად იმას გავაკეთებთ, რასაც შეგპირდებით. გეგმები რა არისო, მე შეგნებულად არ დავასახელე ის დაპირებები, რომ ხალხმა არ ათქვას, აი ესენიც ამას გვპირდებიან. ქებასა ნახვას ჯობსაო ნათქვამია. გასაგებია ქალბატონია. გავაკეთებთ იმას, რასაც შეგპირდებით. დიდი მადლობა, რომ მიიღეთ ჩვენს გადაცემაში მონაწილეობა. მადლობა თქვენ, რომ დამითმეთ დრო. გაუშავას რეგიონს გარეთ განვითარებული მოვლენებით განვაგრძობთ, რომელიც თბილისის სტუდია მოამზადა. კორონავირუსის ერთ-ერთი ყველაზე დაბალი გავრცელების ადგილი კახეთი, რომელიც გუშინ სრულად მოულოდნელი საფრთხის წინაშე აღმოჩნდა. ტურიზმის სექტორში დასაქმებულთა აქცია და გამოხმაურება, მთავრობის სხდომა და ახალი გადაწყვეტილებები. გერმანიამ საქართველოს მწვანე ზონის სტატუსი შეუჩერა. ეს და სხვა მთავარი თემები თბილისის სტუდიაში.
მოგესალმებით, გიერთდებით თბილისის სტუდიით, მე გიგა აბულაძე ვარ. ბოლო რამდენიმე დღეა საქართველოში კორონავირუსის შემთხვევების ოფიციალური დღიური მაჩვენებელი იზრდება. დღეს კი მცირედი კლება დაფიქსირდა და StopGov-ის მონაცემებით საქართველოს მასშტაბით 472 დადასტურებული შემთხვევა გამოვლინდა. ოფიციალური მონაცემებით კორონავირუსის ახალი შემთხვევების ყველაზე ნაკლები წილი რეგიონებს შორის კვლავ კახეთზე მოდის, თუმცა ეს რეგიონი გუშინ სრულიად მოულოდნელად საფრთხის წინაშე აღმოჩნდა. ჭურვი, რაკეტა თუ აპარატი რა მოხდა კახეთში აქტიური განხილვის საგანია. შინაგან საქმეთა სამინისტროს ინფორმაციით გამოძიება 280. ფრენის საერთაშორისო წესის დარღვევის მუხლით მიმდინარეობს. ამ დრომდე ოფიციალურად უცნობია ჩამოვარდნილი აპარატის სახეობა. უწყების განმარტებით გამოძიება ამ მიმართულებითაც მუშაობს. ის რომ საჰაერო სივრცეში მსგავსი ტიპის უმართავი ობიექტები უკონტროლოდ გადაადგილდება, საფრთხის შემცველად მიაჩნია დრონების ექსპერტს უჩა აბაშიძეს. მისი თქმით, ჩამოვარდნილი მოწყობილობები ემთხვევა ყარაბაღში, აზერბაიჯანის მიერ სომხეთის წინააღმდეგ გამოყენებულ ტექნიკას. საქართველოში მათ გამოჩენას კი იგი აპარატების მწყობრიდან გამოსვლას უკავშირებს. როცა შენგვერდით ორი ქვეყანა იუზის და ორივეს აქვს დრონები და ერთი საერთოდ დრონებით ბრძოლის ნოუ-ჰაუზე გადავიდა, აუცილებლად მოხდება კიდევ მომავალში, რომ გზააბნეული დრონები გამოფრინდებიან. ეს არის დიდი ასაფეთქებელი ჭურვი, რომლითაც დღესდღეობით აზერბაიჯანელები ანადგურებენ საბრძოლო ტექნიკას, რომელიც დაჯავშნილია და სახლის წინააღმდეგ ეს არის კატასტროფა. ანუ ჩვეულებრივად მთელი კახეთის თავზე ნებისმიერ ადგილას შეიძლება დავარდნილიყო ეს რაკეტა პრაქტიკულად და ვერავინ მას ვერ მართავდა. ჩამოვარდნილი ორი საფრენი აპარატიდან ერთი სოფელ უდაბნოსთან, აზერბაიჯანის საზღვართან ახლოს ჩამოვარდა, თუმცა მეორე აპარატი პირდაპირ მარშრუტით, საზღვრიდან დაახლოებით 60 კილომეტრის დაშორებითაა. საქართველოს თავდაცვის ყოფილი მინისტრი თინა ხიდაშელი გამორიცხავს, რომ შესაბამის უწყებებს მცირედი ინფორმაცია მაინც არ ჰქონოდათ მომხდართან დაკავშირებით. გასარკვევია სინამდვილეში ამ დრონების ერთის მხრივ წარმოშობა, თუ საფრენი აპარატების არ ვიცი დრონები იყო თუ რა იყო წარმოშობა და მეორეს მხრივ ჩამოგდების წყარო, იმიტომ რომ ორივე ფაქტორი მნიშვნელოვანია იმის დასადგენად თუ სინამდვილეში რა მოხდა. სინამდვილეში ვიცოდით თუ არ ვიცოდით, რა ვიცოდით და რა არ ვიცოდით, რომლის შესახებ ჰქონდა ინფორმაცია და რომლის შესახებ არ. ყველა დეტალი მნიშვნელოვანია იმას სანამ დასკვნას გავაკეთებთ, რომ ხელისუფლებას ან უნარი არ შესწევს საკონტროლოს ჩვენი საჰაერო სივრცე, ან პირიქით ვიტყვით, რომ ყველაფერი წესრიგშია. საგარეჯოსა და ყვარელის სოფლებში შინაგან საქმეთა სამინისტროს ოფიციალური ვერსიით ორი უპილოტო საფრენი აპარატი გუშინ საღამოს ჩამოვარდა. მანამდე სოციალურ ქსელებში ფოტოები გავრცელდა ადგილობრივი მოსახლეობის თქმით, მათ ფრენის ხმა დღის განმავლობაშიც ესმოდათ. შესაბამისი უწყებებს კი ინფორმაცია აპარატის ჩამოვარდნის შესახებ თავადვე მიაწოდეს. მიუხედავად არაერთი საერთაშორისო მოწოდებისა, მთიან ყარაბაღში სომხეთსა და აზერბაიჯანს შორის დაწყებული დაპირისპირება დღემდე გრძელდება. ამ ორი ქვეყნის ლიდერები კვლავ ერთხელ ხვდებიან მოლაპარაკებების დაწყებასა და ცეცხლის შეწყვეტაზე. ტურიზმის სექტორის წარმომადგენელთა ნაწილი მეორე დღეა აქციას აგრძელებს. მათ ღამე პარლამენტის წინ გაატარეს. აქციას გამოეხმაურა ეკონომიკის მინისტრი. მისი თქმით, სექტორის წარმომადგენლებს უწყებასთან კომუნიკაციის პრობლემა არასდროს ჰქონიათ. აქციის მონაწილეებთან შეხვედრის შემთხვევაში კი საუბარი უნდა იყოს საგნობრივი და არაპოლიტიზირებული. არ მგონია რომ რაიმე ასე ვთქვათ სერიოზული პრობლემა არსებობს, რომლის არსებობის შესახებაც ჩვენ არ ვიცოდეთ. ამიტომ აქციებთან ჩვენთან საუბარი არ არის საჭირო, არ ჭირდებათ ელემენტარულად აქციები. ვინც კი ესე იგი დააპირა აქციის გამართვა, ყველა ჩემს კაბინეტში მოვიწვია, მინდა გითხრათ, მაგრამ ხა ეს ჯგუფი მე ვერ გეტყვით ახლა რამდენად ესე იგი ინდუსტრიიდან გამომდინარე მოთხოვნებს აყენებდა. მე ყური მოვკარი რომ უფრო პოლიტიზირებული მოთხოვნები იყო. აქციის მონაწილეები ამბობენ, რომ მათი პროტესტი გულწრფელია და მასში არც ერთი პოლიტიკური პარტია არ არის ჩართული. რაც შეეხება კომუნიკაციას, ამბობენ, რომ მათთან საუბარი ჯერ არ შემდგარა. გაგვისახელეთ ერთი მაგალითი მაინც, სადმე ვინმე პოლიტიკოსი თუ იყო ჩვენს აქციაზე, აბსოლუტურად დამოუკიდებელი ტიპები ვართ. გულდა საწყვეტია ეს კომენტარი ქალბატონი მინისტრისგან. კომუნიკაცია არ შედგა. ჩვენ ვითხოვთ შეხვედრას. თვითონ ვის სექტორის რა ნაწილს ესაუბრება, თქვათ იქ რაღაცა ვიწრო ნაწილს, ეს უკვე ჩვენთვის უცნობია და აბსოლუტურად გაუგებარი. რატომ მივმართეთ ამ ფორმას? ჩვენ გამართეთ 5 აქცია. 5 აქცია, სადაც პირველ აქციაზე 50 კაცი იყო, ბოლოზე 1000-ზე მეტი. მაგრამ რეალურად ამას შედეგი არ გამოიღო არანაირი. აქ არც ერთი პარტია არ მონაწილეობს ჩვენთან, არც ერთი პოლიტიკური. პირიქით კიდე ნათქვამი გვაქვს, რომ არ უნდა იყოს გამოყენებული ეს პლატფორმა რომელიმე პოლიტიკური პარტიისთვის. აქ ვართ მხოლოდ ის ხალხი, ვინც დაზარალდა, უაზრო შეზღუდვების გამო.
აღდგეს რეგულარული ფრენები, გაიხსნა საჰაერო საზღვრები, გადავადდეს საბანკო ვალდებულებები. აქციის წევრების მთავარი მოთხოვნებია. შეგახსენებთ, რომ ტურიზმის სექტორის წარმომადგენლების აქცია გუშინ 14 საათზე დაიწყო. ინდუსტრიის წარმომადგენლები პრემიერ-მინისტრთან შეხვედრასაც ითხოვენ. ტურიზმის სფეროს წარმომადგენლების მდგომარეობის განხილვის გარდა მთავრობის სხდომაზე სხვა საკითხებზეც იმსჯელეს და რამდენიმე კონკრეტული გადაწყვეტილებაც მიიღეს, რომელიც ბრიფინგზე გაჟღერდა. მეტ დეტალს ანა არევაძის რეპორტაჟში შევიტყობთ. საერთაშორისო კომპანიის სტატუსის მქონე ბიზნესებს შეღავათები დაუწესდებათ, როგორც საშემოსავლო, ისე მოგების გადასახადზე. პრემიერის განმარტებით გადასახადები დაახლოებით 5%-მდე შემცირდება. ეს არის მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ მოგეხსენებათ პოსტპანდემიური ეკონომიკური აღდგენის პერიოდში გლობალური კონკურენცია, ეკონომიკური კონკურენცია იქნება უაღრესად მძაფრი და ჩვენ ვაძლევთ შესაძლებლობას როგორც ქართულ კომპანიებს მიიღონ ეს სტატუსი, საერთაშორისო კომპანიის სტატუსი, ასევე საერთაშორისო კომპანიებს შეუქმნათ კომფორტული პლატფორმა იმისთვის, რომ საქართველოდან იმუშაონ. როგორ უნდა მიიღოს კომპანიამ საერთაშორისო სტატუსი და შეღავათები? IT სფერო და საზღვაო სერვისები, ორი დარგია, სადაც საერთაშორისო გლობალური კომპანიებისა და უცხოური ინვესტიციების მოზიდვის ყველაზე მეტი შესაძლებლობაა. განმარტა ეკონომიკის მინისტრმა. სწორედ ეს სფეროები მიიღებენ შეღავათებს. ფინანსთა მინისტრის ვანო მაჭავარიანის თქმით, კომპანია უნდა დარეგისტრირდეს შემოსავლების სამსახურში, რის შემდეგაც მთავრობა მის წინადადებას განიხილავს. ამ სტატუსის მქონე საწარმოებისთვის მოგებისა და საშემოსავლო გადასახადებით 15-სა და 20%-ის ნაცვლად 5% იქნება. საქართველოს მოქალაქე რეზიდენტი დაქირავებული პირისათვის გადახდელი ხელფასის ხარჯი სრულად შეუძლიათ, ვთქვათ, გამოიკვითონ, ანუ სრულად შეამცირონ მოგების გადასახადი ამ ხარჯით და მეორე არის საერთაშორისო კომპანიისთვის ნებადართული საქმიანობის სფეროში სამეცნიერო კვლევითი, საპროექტო და საცდელ საკონსტრუქციო მომსახურების ხარჯები, ეგრეთ წოდებული R&D ხარჯები. უნდა გქონდეს აი ამ საქმიანობებში, რაც არის ნებადართული აი ამ დადგენილებით, ამ საქმიანობებში არანაკლებ 2 წლის გამოცდილება, შეიძლება იყოს არარეზიდენტი. დღესვე ნათია თურნავამ განაცხადა, რომ მცირე საოჯახო და საშუალო ზომის სასტუმროებს მათი ინდივიდუალური მდგომარეობის გათვალისწინებით საბანკო სესხები გადაუვადდებათ. მისი თქმით, ამ გადაწყვეტილებაზე გუშინ საბანკო სფეროს წარმომადგენლებთან შეხვედრაზე შეთანხმდნენ. ჩვენ ვისაუბრეთ იმ შესაძლებლობაზე, რომ მორიგჯერ მოხდეს სესხების რესტრუქტურიზაცია ტურიზმის სექტორისთვის და მცირე სასტუმროებისთვის და მოხარული ვარ, რომ ბანკებმა გამოთქვეს ზადყოფნა, რა თქმა უნდა, თითოეული კონკრეტული შემთხვევის გათვალისწინებით, რადგან თითოეული კონკრეტული შემთხვევაში არის სხვადასხვა გარემოება, რაც მნიშვნელოვანია ბანკისთვის, მაგრამ მთლიანობაში არის ზადყოფნა. საოჯახო სასტუმროების მფლობელებმა ბოლო დროს რამდენიმე აქცია გამართეს. ისინი პანდემიისაგან მიყენებული ფინანსური ზიანის გამო სახელმწიფოსგან ბანკებთან შუამავლობას მოითხოვდნენ. გერმანიამ კორონავირუსის გავრცელების გამო საქართველოს სარისკო ზონად გამოაცხადა. ინფორმაცია რობერტ კოხის სახელობის ინფექციურ დაავადებათა შემსწავლელი ფედერალური ინსტიტუტის ვებგვერდზეა გამოქვეყნებული. გერმანია მომატებული რისკის ზონად ქვეყანას იმ შემთხვევაში აცხადებს, თუ 7 დღის განმავლობაში ყოველ 100,000 მოსახლეზე ინფიცირების მაჩვენებელი 50 აჭარბებს. მიღებული გადაწყვეტილებით, თუ პირს გერმანიაში შესვლა სურს და ბოლო 14 დღის განმავლობაში რისკის ჯგუფში მყოფი ქვეყანაში მოგზაურობის ისტორია უფიქსირდება, კორონავირუსის სავალდებულო ტესტი უნდა გაიკეთოს. 7 ოქტომბრიდან რისკ ჯგუფში საქართველოსთან ერთად იორდანია და ტუნისიც მოხვდნენ. უცხოეთის სიახლეები მოკლედ. სინგაპურის მთავრობა მოქალაქეებს პანდემიის პერიოდში ბავშვის გაჩენის შემთხვევაში ერთჯერად ფულად დახმარებას გაუწევს. ინფორმაცია CNN-ი ავრცელებს. ქვეყნის ვიცე-პრემიერის თქმით, ინიციატივა დაეხმარება იმ მოქალაქეებს, რომლებსაც სამსახურების დაკარგვის ეშინიათ ან სხვა ფინანსური საფრთხის წინაშე დგანან. ოფიციალური მონაცემებით ინგლისში და უელსში კორონავირუსით გარდაცვლილთა რაოდენობა 3-ჯერ აღემატება გრიპითა და პნევმონიით დაღუპულთა რაოდენობას, წერს BBC. მედია 2020 წლის იანვარ-აგვისტოს მაჩვენებლებს იშველიებს. 48,168 ადამიანი გარდაიცვალა კორონავირუსით, 13,500 პნევმონიით და 394 გრიპით. ამით თბილისის სტუდია დასრულდა, ნახვამდის. ამით ტელეკომპანია გურჯაანის ეთერში.
ახალი ამბები ნინო სამნიაშვილმა გაგაცანით ნახვამდის. საინტერესოა. არხის წინსვლისთვის თანამშრომლებს რა იდეები აქვთ? კოლექტიური მიმართვა. ჩვენ მრიას ტელევიზიის თანამშრომლები ვთვლით, რომ ახალი მფლობელები ზემოქმედებას ახდენენ შემოქმედებით ჯგუფზე და ქმნიან არასახარბიელო გარემოს. თან ყველა ხელს აწერს. დარინა, გთხოვ, ყველა ჩემს კაბინეტში გამოიწახე. დიახ, კაროლინა გრიგორიევნა. მინდა რომ ჩვენი არხი ეროვნულ დონეზე ავიყვანო. დიახ, მესმის რომ ახლა ამის სახსრები არ გვაქვს, მაგრამ მიზნის მიღწევა მხოლოდ ჩვენს გამბედაობაზე, ერთგულებასა და გულწრფელობაზეა დამოკიდებული. ჭირდება ხალხი, ვისაც ამ მიზნის მიღწევა ჩემთან ერთად სურს. ვინც ჩემი გეგმებით უკმაყოფილოა, შეუძლია ადგეს და წავიდეს. ხმასაც არავინ გასცემს.